ma utána, čo zbyrána sami. Hol de hasse chapo. Abrazem. Ჯამში გამოგვივიდა რამდენი 483 კილოგრამი 483 კილოგრამი და ევროპის ჩემპიონობა თავისი სამი ოქროთ თავისი სოფლიო რეკორდით ევროპის რეკორდით სრული ხურორი სრული ბენეფისი აი გიორგის ემოციები ასანიძის ჩვენი შემადგენლობა უკან როგორ გულშემატკივრობს ყველა გულშემატკივრობს მთელი საქართველო ეს არის ნამდვილი გმირი დააგვირგვინა ასე ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი სპორტსმენების გამოსვლა ლაშა ტალახაძე. ეს სანიშნავი შედეგი